ჩამოვედი. აი რა საზღვარგარეთი, რის საზღვარგარეთი? რა ათენი, რის ათენი? ეხა უყურე შენი ბადრიჯანი როგორ ავჭამო. აი ეხლა იცი როგორ გამოიყურები ხამივით. ეხლა ენა გააჩუმე ისე და ძალიან მინდოდა რომ კონფლიქტი არ მომსწროდა შენთან დღეს. არა, ხამი ხარ უბრალოდ, ნახე აი ეს მჭადი აი. მჭად შეხედე. მე არსად აღარ გავფრინდები. არ მე. მე აი ეგ უნდა დავბერდე იმერეთში. აი რამდენ ქვეყანაში ვიყავით უკვე? არ ვარ კაც საჭმელი, მოდით ამამათ ავთქვათ. არა, მართლა არ ვარ. პიცა რო პიცაა. ისიც ქართული მირჩევნია მაიონეზ მოსხმული. ჩვენი. თუნდაც ზევიდან. აი, ნიკოზიანი ბადრიჯანი. იცი, შენ დაჩვნას არ გადაფრინებდი, ბადრიჯანა უნდა გირქვას. გავხარ რაღაც თითი, ცოტა არ გაიგო, განაცვად გეუბნები, აი ბადრიჯანა. ცოტა უხერხულია. რა კარგია ხო კომენტირება? მე როცა ათენში ვიყავით, ბევრჯერ შეგამჩნიე ჩუმად რო თვლიდი ფულებს და ანაწილებდი, რომ ჩემთან ერთად არ გაგეხარჯა ბევრი. ალბათ ესე უნდა გამეკეთებინა, იცი? ხო, რავი, რო გკითხოს კაცმა ძალიან ხელგაშლილი ხარ. ვარ, ვისთანაც საჭიროა, მაგრამ ალბათ ჩემთან ესე უნდა გამეკეთებინა. მოდი მეც გეტყვიათ რაღაცას. ხო. ისევ ჩემი მანქანით წაგიყვანე და აღარ ვაპირებ, რომ უკან დაგაბრუნო. ამიტომ რო შეჭამ მაგ ბადრიჯანს, ჩადი! მე ხო ფული მაქვს გაზახდენი. ჩადი! შენ ხმარს იმერეთი ფული, ჯიბეში ჩაუდე 30 ლარი, მეთქი გზის ფულისა იყოს, მეთქი ვარსკვლავ მეთქი და იმანაც როგორ ჩუმად გამომართვა. უკან განა შემი წინააღმდეგ. მოგცემ. ისე ერთი არ დავჭექოთ? იმერეთზე? იმერე რო ქალბატონო, პრასი პარია. ჩემს ბოსტანში პრასი რატომ? აი მე სპაზმა მაქვს. არ მომიბარავს მიპოვნია ახლა ჩემია. მაგარა გოგო სიყვარული აღარ ამას გეუბნებოდიო. ფანჯარიდან გადმოდიო. გაგვიგრძელდა, გაგვიგრძელდა. შენი ბრალია, შენ ამამღერე. სად გავჩერდით? მათხოვაროზე. ხო, მათხოვაროზე ვიყავი და ვინ არის მათხოვარი ეტყობა. თუ გინდა რომ შეიგრძნო, გემო თვითონ ეკალას ნიგვზიანი ბადრიჯანის თვალები უნდა დახუჭო და ისე უნდა შეჭამო. აი, სხვანაირად წავა, ნახე. ცადოთ, აბა. დახუჭე. არც აქ ცხვენია. აი ამაზე გელაპარაკებოდი. მათხოვარი ხარ. რაღაცა თითქოს უბედური სახეები აქვთ. მაგრამ შენ არ გაჩერდი, არ შეწყვიტო ჭამა. რაღაცა გოგოს ამბავი არ მომწონს. შეატყდი შენც? მოცერილი მაქვს გაბერილი. მომრგვალებული აქვს მუცელი, ვის აჯერებენ რო დღეს პირველი ღამე ექნება. გუშინ წავასწარი საურსულო სარაფნებს რო ყიდულობდა ვაგზალზე. აგე წავედი ოქტავოიში და ერთი პაჩკა წინდები ვუყიდე. 43 ზომა. ხო იცი მაგას რამხელა ფეხი აქვს. თან პადაგრიანი. ამათ პადაგრა აქვთ გენში. ბევრს აჭამ. მე ხო ისა მაქვს. რო ვერ გრძნობ ძღომას. კაი, რატო დაგემართა ეგრე შეუბედურო? ნახე, წამოდგა ცეკვა, შეხედე როგორი ბოზური მანერები აქვს, შეხედე. მერე რა რო ქმარია? ეგრე უნდა ეცეკო ახლოს ბიჭს, კაცო არის. ნელა! სოფიკო ნელა არ მოგეშალო. ნელა იცეკვე. აი მე რა სახით გიყურებ შეხედე ერთი. ამას ხო არ გონია რომ არ ვიცი რომ დარჩენილია სამი თვის. დისტანცია შვილო ბიჭთან არ შეიძლება, ჯერ ქმარი არ არის. როგორ შეიძლება კაცო? დალი დაელაპარაკე ეხლა შენ გოგოს რა ვიცი, არ ვიცი რა, მაგრამ დალიმ რა უნდა დაელაპარაკოს, დალი ამის ასაკში უარესებს აკეთებდა. ბუჩქებიდან მე მყავს გამოყვანილი დალი ორჯერ. მე მარტო. არ მიკვირს ჩემო კარგო. ომარა და ნუგზარი. ნუგზარი. დაგლოცავ შვილო გენაცვალე. ჩემი გოგო ხარ, რაზეა ლაპარაკი? რა მნიშვნელობა აქვს ეხლა მანამდე რას აკეთებდი? ბუჩქებში იყავი თუ საიდან მყავხარ გამომძვრალი, მაგრამ მინდა რომ დაგლოცო და კარგად იყო გენაცვალე. რა ვიცი, ბოზი ხარ თუ რაცა ხარ, ჩვენი ხარ. ისეთი გვიყვარხარ, როგორიც ხარ, გენაცვალე. აბა შენ იცი, მიშიკოს კი უყვარდი, ჩვენ მიშიკოს უყვარდა ეს. კი ვუთხარი რომ არ არის შვილო შენი შესაფერისი მეთქი, მაგრამ რა ვიცი ეხლა აბა, კარგად იყავი, ჯანმრთელად იყავი და ისა უკან გოგონა უკან კაბა გაქვს. ნახე. აბა უყურე. უკან კაბა გაქვს შვილო ჩაყოლებული ტრუსიკში ამოიტანე. მეჯვარეს რატო ეფლირტავება შენი რძალი ნინელი? არის სულ ესა აქვთ. ასატრინა მალე შემოვა გენაცვალე. რამდენ ხანში? არ წავიდეთ ჯერ. მოიცადე შენ კიდე რა იყო, დაელოდე ასატრინას. გადაიღე დათუნა. გადავიღე, არ მერიდება. არ ვიცი რო არ გერიდება. იცი? ის ლოტკინიდან საიდან სად გამოხვედი, რომ ყველაფერი ჩამოვა. ცუდად კი არ გამინგო რასაც გეუბნები, მაგრამ ეხა ხო, მაგრამ შენ მომწერე რომ ნიგვზიანები გავამზადეო და მეც ეგრევე გამოვარჯი. შენც კარგად იცი როგორ მიყვარს ნიგვზიანები აკარგ. შენთვის კი არ გავამზადე, ზოგადად გავამზადე მეთქი. და დაკავე ფეხი, ტაქს ვიძახებო და გამოვადი და რა ვიცი. კი არ მენანება. სტუმარი ღვთისაა, მაგ. ხო იცი როგორია თათი, აი ხო ზედ გადაყვება გაგისვლის სუფრას, გაგიმზადებს, მაგრამ აი რაღაცა აკლია. აი რაღაცა აკლია. აი არ გწხვენია? კუჭმაჭი ხო გაგიკეთე ნიგოში, ნიგვზიანი ბადრიჯანი ხო გაგიკეთე, ისპანახი ნიგვზით ხო გაგიკეთე, რომ დათუნო რომ მოვა ჩაცეცხლოს მეთქი, სალათი ხო გაგიკეთე, ყველი ხო წავედი კარგი, ლობიო ხო გაგიკეთე. მეტი რა ჯანდაბა გინდა შენ უმადურო შენა, შენ მართხოვარო შენ. აი სახლში მოსული ხარ ეხლა როგორ არ მინდა რომ გაგაპინტრიშო აქედან. შეღავათს არ ვუკეთებდი ოჯახს, ეხლავე ავდგებოდი და გავიდოდი აქედან. თათია ესე ცუდად არ გამიგო, მაგრამ მგონია რომ ესენი შენი გამზადებული არ არის და ნაყიდია. რა? ესენი. და ნაყიდს ვერ აჭამ? არა. შენ იცი რომ დილის 7 საათზე გამოვიდე. უყურე, როცა ადამიანს ეპატიჟები, როცა შენს მეგობარს ეპატიჟები, რომ გამოვიდეს შენთან ამ ხერა გზაზე ლოტყინიდან გრდანამდე, მე ვფიქრობ, რომ შენი გამზადებული უნდა იყოს საჭმელი, მაგრამ რაღაცა ეჭვი მეპარება, მგონია რომ ფრესკოდან აგეთ ამოცუნცულებული ისევ. ყოჩაღ ფრესკოს სამზარეულოს კარგი ხელი აქვთ ქალებს. ყოჩაღ მომეწონა. გაჩერდი ეხლა. რა გავჩერდი თათია? ბადრიჯანს ნუხლი ჩავეგრე. გაჩერდი ეხლა. გაჩერდი არ ჩაიდო! გამოდი, არ ჩაიდო! გამოდი! გამოდი დროზე! აბა მოусვი აქედან ჩემი ოჯახიდან! დროზე! მიდი! წადი! შენი ფეხი აღარ დავინახო აქ! შენ მათხოვარო შენ! შენ।